მე მგონი ამ პროცესში ყველაზე მეტად საზოგადოებრივი მაუწყებელი დაზარალდა და დაზარალდა ის ხალხი, ვინც თავისუფალი მედიისთვის მართლა და ჭეშმარიტად იბრძვის. ჩეხელა პოლიტიკურ მოთამაშეებს შესაძლოა ყველა მიიღო თავისი წილი გარკვეული გამარჯვების. ერთი მხრივ ერთმა მხარემ დაამტკიცა, რომ ას შეუძლია დაარტყას მუშტი მაგიდაზე და უზრუნველყოს სათანადო რაოდენობა ხმების, როდესაც ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია. მეორე მხარემ შეძლო დემონსტრირება იმისა, რომ აი უმრავლესობას ხო ხედავთ არც არგუმენტი არ ინტერესებს, არც აღიაზრი და კიდევ ერთხელ ესე იგი წარმოჩინდა უმრავლესობის ოცნების რაცა ჭეშმარიტის სახე და ასე შემდეგ. ამიტომ ამ პროცესში მე მინდა მათ უთანაგრძნო, ვინც ნამდვილად და ჭეშმარიტად